გაგიმარჯოთ თქვენ სიმტკიცეს და იმას რომ არ დათმეთ თავარი ღირსება ჩვენ აგერა ფასი და მიგოს მასამდე არ გადადგები არ დარჩი გაიწე ცოტა უკან მოგიწოდებ რომ ძალიან მშვიდად, მაგრამ ძალიან მტკიცებ. იდგეთ იმ პოზიციაზე, რომელზეც დღეს დგას თითეული თქვენგანი. ულტიმატუმების შენაზე საუბარი ჩემთან შეუძლებელია. რა ხალხი გაუშვა, სად გაუშვა? გამოუშვი ხალხი, ეს შვიდობიანი ხალხი. რა შვიდობიანი, ეს ამ შვიდობიანი. რა არის? ეს ამ შვიდობიანი. რა არის? არ ჩავწევ ხელს. არ ჩავწევ ხელს. პრეზიდენტი გადადგება კონსტიტუციის დაცვით. Ალბათ ჯობია პრეზიდენტი გადადგეს. სად მიდიხართ ბატონო პრეზიდენტ? სახლში.